აქციის რამდენიმე მშვიდობიანი მონაწილე პოლიციამ ისე დააჯარიმა, რომ მათ სამართალდარღვევა არ ჩაუდენიათ. ასე გამოეხმაურა დღეს ბათუმში გაერთიანებული ოპოზიცია აქციის მონაწილეთა დაჯარიმებას. ბონდო თედორაძე აცხადებს, რომ კახა მიქელაძესა და მინდია ცინცაძეს საჯარიმო ქვითარი რამდენიმე დღის წინ გადასცეს. მისი ვარაუდით, სამართალდამცველების მხრიდან ეს ერთგვარი დაშინების მცდელობაა. თედორაძე ამბობს, რომ სახალხო გენინსპექციის ფარგლებში ეს იქნება პირველი შემთხვევა, როდესაც ისინი საკითხის გამოძიებისთვის პროკურატურას მიმართავენ. მას შემდეგ, რაც დავაანონსეთ სახალხო გენინსპექციის შექმნის თაობაზე, აშკარაა, რომ ნაცვლად იმისა, რომ პოლიციას გაეთვალისწინებინა ჩვენი მოწოდებები, როგორც პრევენციული ღონისძიება, პირიქით ეგრეთ წოდებულ ვენდეტას აქვს პოლიციის მხრიდან ადგილი და ჩვენი აქციის მონაწილეები, რომლებიც საერთოდაც კი არ ყოფილან დაკავებული არც ერთი ურთიერთობის დროს პოლიციასთან და მაშინ, როდესაც პოლიცია გადმოვიდა აშკარა აგრესიაზე ჩვენთან, იბარებენ ჩვეულებრივად, არც სამართალდარღვევის ოქმი ჩაბარებიათ მათ, არც არაფერი საერთოდ არ გაუცნიათ არანაირი სიტუაცია, იბარებენ სასამართლო პროცესებზე და აჯარიმებენ ყოველგვარი შეკითხვების და ყოველგვარი ფაქტების მტკიცებულებების გარეშე. პოლიციის მხრიდან წაყენებული მაქვს აბსურდული ბრალდება, ბუნებაში არარსებული ბრალდება რეალურად, რადგან ერთი უწყინარი შეკითხვა დაუსვი, რატომ არის ბუშტი საფრთხის შემცველი მეთქი და ამის გამო დამაკავეს.